11 წლის 22 დეკემბერს რუსთაველის პროსპექტზე ამბოხებულებმა საიერიშო ტერიტორიის გათავისუფლება დაიწყეს. ხელისუფლებამ მსოფლიო თანამეგობრობას კვლავ მოსალოდნელი სისხლისღვრის შესახებ აღთხილებდა. ალმა-ათაში საბჭოთა კავშირის დაშლის ოფიციალური გაფორმებისა და დამოუკიდებელ სახელმწიფოთა თანამეგობრობის შექმნის შემდეგ თანამეგობრობის გარეთ დარჩენილ საქართველოში მსოფლიო ისტორიაში უიშვიათესი სახელობის ომი დაიწყო. ძმათამკვლელი ომის საერთო იდეალებისათვის, ყოველ შემთხვევაში ასე ჩანდა გარედან დაუცნობიერებელი თვალისათვის. რას ფიქრობთ სამოკავშირეო ხელშეკრულებაზე და თქვენის აზრით, როდის შევა იგი ძალაში? მე ვფიქრობ, რომ მას ხელს არ მოაწერენ სხვა რესპუბლიკების და საერთოდ ეს საქმე ჩაფუშულია. მომავალი აღარ აქვს სამოკავშირეო ხელშეკრულებას. რატომ? ამ ხელშეკრულებით კიდევ ერთხელ ცდილობენ შეინარჩუნონ იმპერია. იმპერია კი არავის აღარ სურს. მონობა არავის არ უნდა. უნდა გაგვიგოთ, ამერიკის შეერთებულმა შტატებმა უნდა გაგვიგოს. იგი თავად იყო ინგლისის კოლონია და იბრძოდა ინგლისის წინააღმდეგ. ამერიკის შეერთებული შტატები განთავისუფლებული კოლონიაა. ამიტომ უნდა გაგვიგოთ, ან კიდევ შეიძლებოდა თქვენ სამოკავშირეო ხელშეკრულებაზე მოეწერა ხელი ერახთან? იგივე ვითარებაა ჩვენთანაც. თავისუფლება უფრო მნიშვნელოვანია, ვიდრე ხელშეკრულება. 22 დეკემბრის დილის 8 საათიდან უზენაესის საბჭოს შენობასთან ფართომასშტაბიანი საომარი მოქმედებების დაწყებისთანავე ხელისუფლებამ შენობის სასადილოში, ეგრეთ წოდებულ ბუნკერში გადაინაცვლა და იქიდან მართავდა პროცესებს. შუა დღისათვის კი ამბოხებულ გვარდიასა და სახელისუფლებო ნაწილებს შორის უკვე გააფთრებული ბრძოლა მიმდინარეობდა. უზენაესის საბჭოს შენობას შორს მსროლელი ჰაუბიციდან უშენდნენ. თენგიზ კიტოვანი და მისი შტაბი სასტუმრო თბილისში იყო დაბანაკებული. საომარ მოქმედებათა დაწყების პირველ დღეს დაიღუპა 3 და დაიჭრა 29 ადამიანი. მათ შორის ხელისუფლების მომხრე 1 ქალი. რამდენიმე შეტევითი ოპერაციის შედეგად ამბოხებულმა გვარდიელებმა წყობრიდან გამოიყვანეს უზენაესის საბჭოს შენობაში მყოფი ჯავშან ტექნიკა. თუმცა არაფხიზელი მდგომარეობისა და პრეზიდენტის მომხრეთა წინააღმდეგობის გამო შენობის აღება ვერ მოახერხეს. ამავე პერიოდში მერაბ კოსტავას სახელს ამოფარებული საზოგადოება და მისი ლიდერი ვაჟა ადამია, რომელიც ზვიად გამსახურდიას ხელისუფლებაში, თავდაცვისა და უშიშროების კომისიას ხელმძღვანელობდა და საომარ მოქმედებებამდე დემოკრატიისათვის მერაბ კოსტავას ეზოშივე ბტР-ის თანხლებით ჩიმშილობდა, თავის გასამხედროებულ ნაწილთან ერთად უნივერმაღ თბილის მეტრო თავისუფლების მოედანსა და მიმდებარე ტერიტორიას აკონტროლებდა. ომის პირველივე დღეს კანონიერი ხელისუფლების დაცვას შეეწირა უზენაესის საბჭოს დეპუტატი არკადი მარკოზია, რომელიც უზენაესის საბჭოს შენობაში შესვლას ცდილობდა და ყოფილმა თანაგუნდელებმა მანქანაში მხლებლებთან ერთად ჩაცხრილეს. დღის მეორე ნახევარში ამბოხებულებმა აეროპორტიდან გატაცებული ვერტმფრენით მთავრობის სასახლის სახურავზე ასაფეთქებელი ნივთიერება ჩამოაგდეს, რასაც ადამიანთა მსხვერპლი მოჰყვა. 23 დეკემბრის დილას დაპირისპირებული მხარეები 17 დაღუპულითა და 128 დაჭრილით შეხვდნენ. დღის განმავლობაში კვლავ ხორციელდებოდა ამბოხებულთა იერიშები. სახელისუფლებო ფრონტის ხაზს პრეზიდენტის გვერდით მყოფ გვარდიელებთან ერთად იცავდნენ შინაგანი ჯარის ნაწილები ვანო ჭელიძის მეთაურობით და ავღანელთა კავშირის მეომრები ნოდარ გიორგაძის ხელმძღვანელობით. დედაქალაქის ცენტრში მიმდინარე ძმათამკვლელი ომის დროს დანარჩენი ქალაქი ჩვეული რუტინით ცხოვრობდა. თუმცა მაინც იმართებოდა აქციები. მაგალითად გაიმართა სტუდენტთა აქცია, რომელნიც ომის შეწყვეტას მოითხოვდნენ. უნივერსიტეტის ეზოშივე გაიმართა ხელისუფლების მხარდამჭერთა მიტინგიც, რის შემდეგაც ხელისუფლების მხარდამჭერი მოძრაობის საკოორდინაციო საბჭოც შეიქმნა. სისხლისღვრის შეწყვეტისაგან დაპირისპირებულ მხარეებს მოუწოდა საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა ილია მეორემ. თუმცა 1991 წლის 24 დეკემბერიც კვლავ საბრძოლო იერიშებითა და კონტრშეტევებით გათენდა. 1991 წლის 24 დეკემბერს ზვიად გამსახურდიამ საქართველოს მოსახლეობას მიმართა.
იმპერიულმა ძალებმა და მისმა აგენტურამ საქართველოს თავს მოახვია საყოველთაო დესტაბილიზაცია. გრძელდება ხალხის მიერ არჩეული ხელისუფლების დამხობის ცდები. ტელევიზია, რადიო არხები, კავშირგაბმულობა ბლოკირებულია. ოპოზიციამ წყობიდან გამოიყვანა სატელეფონო კავშირები. მე მოუწოდებ მთელ საქართველოს აღდგეს და ამოუდგეს მხარში თავის მიერ არჩეულ კანონიერ ხელისუფლებას. საქართველოს უახლესი ისტორიის განუყოფელ ნაწილად იქცა უზენაესი საბჭოს წევრის მწერალ გურამ პეტრიაშვილის მიმართვა, რომელსაც შემდეგ მრავალი წლის განმავლობაში აშარჟებდა სრულიად საქართველო. ქართველებო, მოგიწოდებთ ყველას, 5 წუთი გამოდით, უფრო დიდი საფრთხე საქართველოს დიდხანს აღარ დაემუქრება. ვისაც კი შეგიძლიათ, რაც შეგიძლიათ, ჯიბის ჯაყვა გექნება თუ რაც, ვისაც შეგიძლიათ, ფილტატოპი გაქვთ თუ სანადირო ტოპი, აუცილებლად გამოდით. გამოდით, არ უნდა გავახაროთ ჩვენ მტერი. საქართველოს დამოუკიდებლობა თითქმის მთელმა საქართველომ დაუჭირა მხარი და თითქმის მთელმა მოსახლეობამ. და ახლა თუ არა ვარ ჩვენ ფარისეველნი, ყველანი დავდგეთ იქ სადაც საჭიროა. ნუ შეგვეშინდება. საქართველოსთვის გაუწირიათ ამ მილიონებს და კიდევ უნდა გასწიროს სხვამაც. და ქართველებო კიდევ ერთხელ აი ეს იარაღი და მოდი ჩვენთან. შეიძლება ადამიანმა ეხმაროს ქართველმა ადამიანმა სიტყვა ქუდზე კაცი გამოვიდეთო თვითონ მისი ძმის, მისი დის საწინააღმდეგოდ, ვის საწინააღმდეგოდ უნდა გამოვიდეს ქუდზე კაცი. შეიძლება დღეს 1000-ობით და 10,000-ობით ადამიანის შეკრება ისევ იმისთვის, რომ იქ რაღაც მოხდეს და ერთმანეთს დავეტაკოთ. ბატონო გურამ პეტრიაშვილი, მე თქვენ მოგმართავთ. აბა მითხარით ერთი, დაითვალეთ, რამდენჯერ იხმარეთ სიტყვა თქვენ მიტინგებზე აილაგმოს, დაიქცეს, დაიწვეს რამდენჯერ დამისახლებელეთ ოპოზიციის თუნდაც ერთი მიტინგი, სადაც ითქვა სიტყვა დაიქცეს, აილაგმოს, განადგურდეს. ვერ მომიძებნით ასეთ ჩანაწერს, ვერსად. არაიწყო სამოქალაქომი აგვინაო, ამერიკის შეერთებულ შტატებში სამოქალაქომი არ ყოფილიყო, ეს ამერიკა იწებოდა. ჩვენს ის ხრი არ გვინდა, მაგრამ თუ ჩვენს ის დავყვიათ, ისე დავყვიტავ იმ შეჩავდოთ ამ ნაწილალე. ესეთი სამსახურე, ვისათვის რასაკის იარაღია ფეთქოლარი, მარტივი თუთული, ყველა ჩაეწერება სამსახურს შემაგრებას გადავწევ ბატონ თენგიზკინოვას. და გარდი ამ კეთილი უნდა ინებოდა თუ პარტია გაუშალოს და ესოას არბაზანი ამ თაობის თავს ვინმე ეყოლება სოლა არ შეიძლება. არავის არის შერიგება არ შეიძლება ყოფილიყო ამ ხალხთან, რომ ისინი არიან ერის მოღალატენი და ჩაიდინეს ყველაზე დიდი საზიზღობა, რაც ჩვენი ერის ისტორიაში როდესმე მომხდარა. რასაც თქვენ ამბობდით, გაგახსენებთ თქვენ, ამდენი კრემლის და სუკის აგენტი როგორ არის საქართველოშიო, აი თუ არა ყოფილა მეგობრებო, აი თუ არა ყოფილხარ, ხო ყოფილხარ, აუცილებლად უნდა გამოცხადდეს აქ. აქ უნდა გამოცხადდეს ყველა ის, ვინც აქამდე ამბობდა, მე ინტელიგენტი ვარო, ყობაი მედაშვილო, როდესაც შენ ამბობდი, რომ იქ იარაღიანი ხალხი არ მინახავს 25 ოქტომბერსო, ან შენ გიორგი შემველაევ, ლანა ღობელიძე და სხვები ვინც ახართ მან, რომ ამბობდით, რომ ტყუილი არ იყო პუტჩიო, ჩვენ მშვიდობიანად მოვიდამთ, რომ გვესვოლაო, ახლა მოდით აქ და თქვით სიმართლე. მაშინ როდესაც საქართველო უკვე მიაღწია თავისუფლების ჭიშკარს, თქვენ ამ დროს ამ საქართველოს ხელისუფლებას, ამ საქართველოს პრეზიდენტს ყველას ესვრით. მოწინააღმდეგე ბანაკი განმუხტვისათვის კვლავ ერთი ადამიანის გადადგმას ითხოვდა. გამომდინარე იქიდან, რომ რა პროცესებს უწოდებ რუსეთ საქართველოს ომს. გამომდინარე იქიდან, რომ მოგახსენეთ, რომ ეს იყო არა ოპოზიცია პოლიტიკური, არამედ რუსეთის ჩვეულებრივი იარაღიანი ჯარისკაცები, პასუხი მე მგონი ნათელია, რომ დაპატიმრებაც შეიძლება კონკრეტულ შემთხვევებზე რომელიღაცა დაპატიმრება სწორი იყო, რომელიღაცა შეიძლება არ იყო, მაგრამ ჯამში იყო არა პოლიტიკური ოპონენტი, არამედ სამხედრო ოპონენტი, რომელიც მტრის ჯარისკაცს წარმოადგენდა და ემსახურებოდა იმ დამყრობ ქვეყანას. დაპირისპირებულ მხარეებს შორის ძირითადად სატელეფონო კავშირი არსებობდა. ურთიერთობა კი ულტიმატუმის ხასიათს ატარებდა. მე მოგესწრებით, თქვენ ბატონო გამსახურდია ბოლო შანსი. 10 წუთი ჟოჩა და ჩაგვადეთ. სულდათ როხა თქვენ დიდი ხანია ცუდად ახლა. და დიდი ხანია უნდა გადამდგარიყო. დღეს ეს შეშოდება თქვენი აღარ იქნება. თქვენ ახლა გამოგზავნებით თუ გინდა სიცოცხლე შეინარჩუნოთ თეთრი დროში. თუ არა და ამოგგვაურებ ყველა. უსახამოს დარეკა სიგუან გუანი უკვე გამე იყო გუიანი. ბესომა იყო გორმილი, ბესო ელაპარაკა სიგუას. სიგუა ბესოს ეთყობა ამ თემაზე, რა თქმა უნდა, მოთხოვა ულტიმატუმი წაუყენა ჩვენ მხარეს, ალბათ ბესოს უნდა გადმოეცა, შემდეგ უთხრა
დამალაპარაკა ვინმე ალბათ იმიტომ რომ ესოს პასუხი იყო აქ არ არისო აქ ნემოა და დამალაპარაკა ნემოს იგოა მან თქვა რომ თქვენ ახლა დაიჭერთ თეთრ დროშებს გამოხვალთ და დაგვნებდებით წინააღმდეგის შემთხვევაში ცოტა იქ მუქარა და რაღაცა და ახლა მე სიტყვებშიც ვერ გავიმეორებ რაც მან ზუიაძე თქვა პრეზიდენტზე თქვა მაშინ ახლა მაგას აპატიმრებ და მოხავსავ მაგიარი ჩაჯმული ეს ლაჩარი ნიშნავს მელა ჩავკარდებიო და მოკიდე ხელი ახლა დასი მანქანაში და გამოიყვანა 12 საათამდე გიგზელებ 20 წუთს კიდე გილაპებ 12 საათზე მოიტანა სასტუმრო თბილისში ეგ არის ბოლო ლაპარაკი თორე გადაბუბული იქნება ყველაფერი ყველა გზები გადაკეტილია ვერცად ვერ გავა და დავრიდა თოთლის უნდა რომ ამომგლოსი ჩაიმარხოს თავის ბუნკერში საერთოდ დაინგრევა მათ შენობა და ჩაიმარხება ხალხში ეს მაინც ყოველი შენობა უნდა დაინგრეს მან ეკლესია უნდა აშენოს და ეს დღეს მოხდება ეს ახლა მილეთი მაპატია და ჩაკნას იმის საშუალება რომ დაეტოვებია საქართველოს თავის ოჯახთან ერთად არა დაპირა კიდევ დაგახოთ ბავშვები მოგიდონ თეთრი ზეტარი აიღონ გააკეთონ დროშა და უნდა პატადებით რიგით გამოვიდა აი ეს არის მაგათი გადარჩენის ბოლო შანსი და მე ვთხოვე რომ მე უბრალოდ უთხარი დროის მოგება მინდოდა იქ იარაღიც არ იყო შენობაში ჩვენთან და მე ვთქვი რომ რა არის იცით ყველა დეპუტატი რომ გამოვიდეს ეს კოლეგიალური ორგანოა და არა რაღაც ვერტიკალური სტრუქტურა და ჩემი ბრძანებით არავინ არაფერს აკეთებს ამიტომ უნდა დაველაპარაკო ყველას მე ვთქვი და გთხოვთ სრულად შეწყდეს რამდენიმე საათით რომ გავარკვიოთ როგორ მოიქცეთ ეს სრულად შეწყდა და იმ პერიოდში რაღაც ცოცხლი იარაღი შემოიტანეს მართლაც 1990 წლის 26 მაისს მერაბის დაბადების დღეს მიტინგის შემდეგ შემითხარი მე ვძნობდი როგორ მეხმარებოდა მერაბის სული ლაპარაკშიო ახლა როცა შინაცოდურმა სულმა მიწისქვეშეთში ჩაგითრია ახლა არ გკარნახობს მერაბი რომ კმარა იყო საქართველოს ჭრილობების სისხლისაგან დაიცალა მუღარ იმძიმებ თავს კიდევ ცოდვებით ამოდი ზევით რომ მონანიების დრო დაგრჩეს 25 დეკემბრისათვის სახელმწიფო ძალების გამანადგურებელი კონტრიერიშის შედეგად ხელისუფლებამ რუსთაველის პროსპექტზე კონტროლის აღდგენა შესძინა. იქამდე კი შინაგანი ჯარის ნაწილებმა შეიარაღებული ოპოზიციის მთავარი საყრდენის სასტუმრო თბილისის გაწმენდა მოახერხეს. მიუხედავად იმისა, რომ ზოგადად სამართალდამცავი სტრუქტურები და მილიცია ომში არ მონაწილეობდა, ხელისუფლების მხარდამჭერმა ძალებმა შეიარაღებული ოპოზიციის იმელის შენობამდე განდევნა მოახერხა. სროლა დროებით შეწყდა. ახლა მე წაგეკითხავთ ნაწყვეტ ისტორიკოს დიმიტრი შველიძის ნაშრომიდან, რომელიც იმ პერიოდის საქართველოს მაჯის თემას გადმოგცემს. აქვე მე მინდა მადლობა გადაუხადო ისტორიკოსებს გიორგი წიქარიშვილსა და იგორ კვესელავას მათი საოცრად გულწრფელი და მნიშვნელოვანი ნაშრომებისთვის, რომელნიც ჩვენ 2 წლის განმავლობაში გვეხმარებოდნენ სწორი აქცენტების გაკეთებაში. ახლა კი ფრაგმენტი დიმიტრი შველიძის ნაშრომიდან. სამთავრობო ძალებმა რუსთაველის პროსპექტზე კონტროლის აღდგენა მოახერხეს და შეტევის შედეგად ამბოხებულები რამდენიმე კვარტლით გადარეკეს მთავრობის სასახლის უბნიდან. ბესარიონ გუგუშვილის ინფორმაციით ისინი რადიოთ იჭერდნენ რუსეთის ამიერკავკასიის სამხედრო ოლქის სარდლობის გადაცემებს. გარკვევით გვესმოდა თუ როგორ გადასცემდა რაციით ქალის ხმა რუსულ ენაზე კიტოვანის შტაბს იმ მოვლენებს, რაც ქალაქში და ქალაქ გარეთ ხდებოდა. ჩვენი მომხრეების ნებისმიერი მოძრაობა კონტროლდებოდა რუსეთის დაზვერვის მიერ და კიტოვანის შტაბს გადაეცემოდა. საქართველოს პრეზიდენტმა ზვიად გამსახურდია ინტერვიუ მისცა ამერიკის ტელეკომპანია CNN-ის კორესპონდენტებს, რომელშიც ამბოხებულებთან კომპრომისზე წასვლის სურვილი არ გამოუმჟღავნებია. კიდევ რამდენ ხანს გაუძლებთ? ძალიან დიდ ხანს. როგორ გრძნობთ თავს? გმადლობთ ძალიან კარგად. CNN-ის კორესპონდენტთან საუბარში პრეზიდენტმა ასევე დააკონკრეტა, რომ ოპოზიციის შეტევებს მთავრობის სასახლის დამცველები ძალიან დიდ ხანს გააგრძელებდნენ, რომ მისი გადადგომა და ახალი საპარლამენტო არჩევნების დანიშვნა მოხდებოდა ხალხის ნებით და არა კრიმინალთა მოთხოვნით.
ამ მომენტში საქართველოსა და მისი ხელისუფლებისათვის კვლავ ისტორიული საათი დგება. რუსთაველი გაწმენდილია, ოპოზიცია შეშინებული. პრეზიდენტ გამსახურდიას ნდობით აღჭურვილი პირი, უზენაესი საბჭოს წევრი და მისი ახლო მეგობარი ემზარ გოგუაძე რამდენიმე დღიანი დაგვიანების შემდეგ ეგრეთ წოდებულ ბუნკერში ჩასვლას ახერხებს და პრეზიდენტს თხოვს ხელისუფლებისა და დამოუკიდებლობის იდეის გადასარჩენად ხელი მოაწეროს დოკუმენტს საქართველოს დსთ-ში გაწევრიანების შესახებ. ძალიან გაუჭირდება ფილმს გითხრათ მეთქი, იმიტომ რომ შეიძლება შეეშინდეს, რომ არ ჩამთვალოს მოგზავნილად და ასე შემდეგ ბევრი ფაქტორია ფსიქოლოგიური, რომ სხვა შეიძლება ვერ გითხრას ის, რაც მე უნდა გითხრათ მეთქი, რომ ჩვენ იქნება ახლა სასწრაფო წესით მოვაწეროთ ესენგეზე ხელი, რომელიც მაშინ რატომღაც აღქმული იყო მოწინააღმდეგე ძალებშია. ანუ უბრალოდ ისინი ეწეოდნენ მოსახლეობაში პროპაგანდას, რომ ეს იყო მოდერნიზებული საბჭოთა იმპერია. მაგრამ მოსვიდნენ მაშინ სერიოზული არგუმენტებით გამცა პასუხი, რომ პირველ რიგში რაც მოხდებოდა, საპასუხო იქნებოდა ის, რომ ოპოზიცია, რომელიც იყო ძალიან აქტიურად დაპირისპირებული მაშინ და ესენი იყვნენ ჩვენი მეგობრები, სხვათა შორის ჩვენი ძველი მეგობრები, რომლებთანაც მაგალითად პირადად მეგობრები არც იმენში მქონდა გაწყვეტილი, როცა ეს დაპირისპირება, ასე ვთქვათ, არსებობდა და კულმინაციაში იყო. და ეს ჩვენი მეგობრები მაგრამ ზოგადად მითხრა, რომ ყველანაირად შეეცდებიან, რომ ეს მოსახლეობა აგვიჯანყონო, ერიანი ჯანყონო და დაარწმუნონ, რომ ესე იგი რასაც ადრე ვამბობდით, აი რომ ის ესე იგი ასრულებს მათ დაკვეთებს, ნახეთ რა იქნა ესე იგი მოდერნიზებულ საბჭოთა იმპერიაში შეგვაბრუნაო. არც მაგის უნდა არის მეთქი რასაკვირველია უთხარი და ეს საშროება არსებობს, მაგრამ არის ის, რაც ვთქვათ, შეიძლება ღირდეს, ასე ვთქვათ, ესე იგი ნაბიჯის გადადგმად. ჩვენ სხვათა შორის თითქმის შევთანხმდით, პრაქტიკულად შევთანხმდით და ამის შემდეგ ჩვენ გავამართეთ ის გვირაბი იყო და იმ გვირაბით გავამართეთ მისი მანქანისკენ, საიდანაც ის ელცინს ესაუბრა, ვეჩეთი მაშინ ვეჩები იყო, ვეჩეთი ესაუბრა ელცინს, საკუთარ ნაწყვეტ მესმოდა, დაასრულა ბატონას ვიადმა, გითხრა რომ ესე იგი ითხოვსო, რომ თუ ჩამოვაო წარმომადგენლებიო, ერთი იქნება თუ ორი თუ სამი წარმომადგენელი თუ ჩამოვაო, თქვენ სანამ ხელს მოაწერთო, მე შეგიწყობთ ხელსო, რომ თქვენ ფაქტიურად მათ დაამთავროთო ყველაფერიო. ასე ვთქვათ, და შეგახსენოთ, რომ ეს დაახლოებით ის მომენტია, როცა პრაქტიკულად რუსთაველი თითქმის გაწმენდილიც არის. ბორის ელცინის ზვიად გამსახურდიას შეიარაღებულ ამბოხებულთა განეიტრალებას დაჰპირდა. თუმცა პრეზიდენტმა დამოუკიდებლად გადაწყვეტილების მიღება ვერ გაბედა და საკუთარი და ქვეყნის ბედი უზენაესი საბჭოს პრეზიდიუმს მიანდო. ეს ის პერიოდია, როდესაც საქართველოს საერთაშორისო აღიარების პროცესი დაიწყო. 25 დეკემბერს საქართველოს დამოუკიდებლობა ამერიკის შეერთებულმა შტატებმა სცნო. პრეზიდენტს ბატონს ვერ ესწრებოდა რა ფორმით, იცი მან თქვა, რომ მე თქვენს მუშაობაში არ ჩავერევიო. და სხვათა შორის სკამი დაიდგა, ცალკე დაჯდა, მას ხმა არ ამოუღია იმ საათნახევრის თუ 2 საათის, რამდენ ხანსაც ეს გრძელდებოდა. არ ჩარეულა მუშაობაში ბატონის ვიადი და პრეზიდენტი თვითონ მსჯელობდა, მაგალითად ერთ-ერთმა ჩემმა კოლეგამ მითხრა, რომ ახლა მე ამას იუმორით ვიგონებ, მაგრამ რა თქმა უნდა მაშინ ის იყო ძალიან დაძაბული სიტუაცია იყო, ასე ვთქვათ, ნერვიულობდით ყველანი. მითხრა, რომ ემზარო შენ როგორ საბჭოთა იმპერიაში გვაბრუნებო კაცო და ვითხარი, ხა საბჭოთა იმპერიას მე 16 წელს ასაკიდან ვებრძვი მეთქი, ხა ხო კარგად იცი შემეთქი და დასრულდა იმით, რომ მივიღეთ, ასე ვთქვათ, ყველა ვაყოფითი ხმა და ესე დამთავრდა. არ მიმაჩნია, რომ მაშინ ეს დაგვიანებული იყო, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ მე ვფიქრობ, რომ ზუსტად ის მომენტი იყო, როცა შეიძლებოდა ამ გადაწყვეტილების მიღება და თქვათ შედეგის მომტანი იქნებოდა ეს გადაწყვეტილება, იმიტომ რომ იცით როგორი ის სწრაფი პროცესები მიმდინარეობდა, მაგ დროს აი საქართველოს აღიარების პროცესები დაწყებულია, ასე ვთქვათ, პრაქტიკულად სკიბზია რა საქმე მიყვანილი და თუ ეროვნული ხელისუფლება გადარჩება, იმიტომ კი არა რომ ეს ეროვნული ხელისუფლება, ასე ვთქვათ, ზოგადად გამსახურდიას ხელისუფლება, ვთქვათ, ან ჩვენ ვართ სათავეში, თუ ეს, ასე ვთქვათ, გადაბორდებოდა ეს ამბავი, ესე კეთილი
ნამდვილად არა, ზუსტადად შეთანხმებული ვიყავით, რომ ძალიან სწრაფად დაინიშნებოდა ახალი, მაგაზეც ვისაუბრეთ სხვათა შორის, ძალიან სწრაფად დაინიშნებოდა ახალი საპარლამენტო არჩევნები, სადაც ოპოზიციის ის ნაწილიც, რომელიც ასე ვთქვათ, გრძნობდა თავს აფსაიდში და შეურაცხყოფილად, ისინი შემოვიდებდნენ პარლამენტში. 22 დეკემბერს პირველი გასტროლისას დაუზუსტებელი ინფორმაციით ზვიად გამსახურდიამ გადადგომა გადაწყვიტა, თუმცა გადაათქმევინეს. ნოემბერში კი გადადგომის მოთხოვნით მასთან ცივილიზებული წესით მისულ ინტელიგენციის წარმომადგენლებს პრეზიდენტმა ასეთი პასუხი გასცა. კარგად მახსოვს ნოემბრის თვეში შუა რიცხვებში ზვიად გამსახურდიასთან მოვიდნენ ინტელიგენციის წარმომადგენლები, გარკვეული წრეების წარმომადგენლები, წერლები, მეცნიერები და რამდენიმე კაცი იყო, 10-ზე მეტი პიროვნება და მე სთხოვას ვერნა დავსწრებოდი ამ საუბარს. საუბარი იყო ასეთი, რომ უნდა წახვიდეთ ახლა თქვენ ერთი წლით მაინც საქართველოდან, რა თქმა უნდა პრეზიდენტის სტატუსით, იმიტომ რომ არ აღიარებენ დასავლეთში საქართველოს თქვენს გამო და საჭიროა დატოვოთ თბილისი. სოს მე ასე ვუთხარი მაშინ ბატონ პრეზიდენტს ხსენებული მწერლების თანდასწრებით. თქვენ მოეკეცით სამი სხვადასხვა სახის ჩიხი. ჩიხი პირველი. თუ არ ესროლეთ ოპოზიციას, ოპოზიცია აგორდება და თქვენ იძულებული გახდებით საბოლოო ჯამში თქვენი მთავრობიანად გადადგეთ. თუ ესროლეთ, თქვენ დაიღუპებით ისევე, როგორც ყველა ვინც ესროლა. ეს მეორე ჩიხია. და მესამე ჩიხი არის ის, რომ თქვენ რომ გადადგეთ, თქვენი მთავრობით ვართ. რა თქმა უნდა წახვალთ და რელსებზე დაჯდებით. თქვენ გამოიწვევთ თქვენი შესაძლებლობის ფარგლებში მაქსიმალურ დესტაბილიზაციას. თქვენ უნდა დაითხოვოთ ის მინისტრთა საბჭო, კაბინეტი უკეთ ვთქვათ, რომელიც თქვენ მოაგროვეთ გუგუშვილის მეთაურობით. უნდა გაათავისუფლოთ პოლიტიკური პატიმრები მიუხედავად იმისა, ეძახით თქვენ მას, უწოდებთ თქვენ მათ პოლიტიკურ პატიმრებს თუ არა. ხალხმა იცის ვინ არის. თქვენ მოხვედით, აიღეთ ხელისუფლება და წაართვით ხალხს თავისი მონაპოვარი. თქვენ უნდა დაუბრუნოთ ხალხს ინფორმაციის საშუალებებით სარგებლობის უფლება. თქვენ ის საგანგებო უფლებები, რომლებიც გამოსცალეთ პარლამენტს, უნდა დაუბრუნოთ პარლამენტსვე. და წახვიდეთ ერთი წლით შვებულებაში. 30 წელიწადია ასე თუ ისე თქვენ სტრესორულ მდგომარეობაში ცხოვრობთ. რკინისა ხომ არ ახართ. არ შეიძლება, არ შეძლო თქვენი ჯანმრთელობა. თქვენ მკურნალობა გჭირდებათ. სანამ თქვენ დაბრუნდებით, თქვენს მიერ დანიშნული მინისტრთა საბჭო ჩაატარებს სათანადო რეფორმებს და თქვენ იქნებით ისევ პრეზიდენტი, მაგრამ საგანგებო უფლებების გარეშე. ზოგადსახურდიამ განაცხადა მაშინ. კარგად მახსოვს და მე მგონი იმ შეხვედრის მონაწილენი ცოცხლები არიან და თუ კი მე რამეს ვაჭარბებს, ალბათ დაგირეკავენ და პროტესტს განაცხადებენ. ზოგადმა მათ უთხრა, ჩემს გამო არ არის ეს, მე არაფერ შუაში არა ვარ. საბჭოთა კავშირის სანამ არ დაიშლება, არც ერთ მოკავშირე რესპუბლიკას არ აღიარებენ. არც ერთ, ბალტიის რესპუბლიკები მოგესალმებათ, არასდროს არ მიუჩნევია დასავლეთ საბჭოთა კავშირის შემადგენლობაში. ამიტომ ეს ყველაფერი მაქსიმუმი 6 თვეში განხორციელდება, მაქსიმუმი 6 თვე მომეცით, მე მივიყვან საქმეს ბოლომდე, საქართველოს მოიპოვებს დამოუკიდებლობას, საქართველოს ცნობს საზოგადოების ქვეყნები და მე წავალ. მე არ მიხარია აქ ყოფნა, აქ ჯდომა, მე მეცნიერი ვარ, მწერალი ვარ და ჩემთვის ყველაზე მნიშვნელოვანი ჩემი საქმეების კეთება. ეს იყო ზვიად გამსახურდიას პასუხი ნოემბერში. გადადგომა და გადადგომა პრობლემა არ არსებობს ზოგადად ხელისუფლებისთვის და არც ბატონი ზვიადი არ იყო ჩაჭრილი სკამს,
ის ვერ განსახურდა იყო და მას კანი არ ამაღლებდა, მან იყო ძალიან მარტივი პრობლემა. როგორც მოხდა აზერბაიჯანში, გადამდგარიყო საქართველოს SNG-ში შევიდოდა და ჩვენ დავკარგავდით გამოცხადებულ დამოუკიდებლობას. ანუ რა იყო მიზანი? თუ ჩვენი მიზანი იყო დამოუკიდებლობის შენარჩუნება და ქართული ერის მრავალსაუკუნოვანი გზის გაგრძელება როგორც დამოუკიდებელი სახელმწიფოსი, მაშინ არ უნდა გადამდგარიყო. და ზოგადად არ გადადგა, მან შეინარჩუნა სამართალმემკვიდრეობა, მან შეინარჩუნა იმპერიასთან ბრძოლის კალაპოტი და ხაზი და ეს ხაზი საბოლოო ჯამში წარაც გითხარ და გავიმეორებ, აღსდგა 2008 წელში, როდესაც რუსეთის ჯარს აღუდგა ოკუპანტის სტატუსი. ანუ განსაკუთრებით შეინარჩუნა სამართალმემკვიდრეობა აი ამ გზით. როგორც შეინარჩუნა თავის დროზე მოჟორდანია არ გადადგა, არ მისცა სამართალმემკვიდრეობა იმპერიას, მაგრამ ეს სამართალმემკვიდრეობა შემდეგ გაგრძელდა ზოგადასახურდიას მიერ. ანუ პოლიტიკური ბრძოლა არ არის ერთ და ერთწლიანი ბრძოლა. პოლიტიკური ბრძოლა არის სამართლიანი ბრძოლა. ვინც არის ილია ჭავჭავაძის მიმდევარი, ვინც არის ჩახედული იმ ამბებში, ილიას ბიოგრაფიაში, მისთვის ნათელი იყო, რომ ილიას სამოქალაქო მკვლელობაში მონაწილე იყო ნოე ჟორდანია. აქტიური მონაწილე. მან და ფილიპე მახარაძემ გაუტეხეს სახელი ილია ჭავჭავაძეს და მე უკვე მკვლელობა ძალიან იოლია. აი ეს მოხდა და შეუძლებელია ილიას მკვლელი გიყვარდეს, როცა ეროვნული მოღვაწე. და სხვათა შორის, როცა გამოცხადდა ეროვნული დამოუკიდებლობა, ძალიან ბევრი რამ არის შემდგომში უკვე აკრძალულიც იყო საიდუმლოებითაც მოცული, თორემ ახლა როცა საბუთები დოკუმენტები ამოდით დღის სინათლეზე და ძალიან კარგად ვეცნობით ჩვენ პოლიტიკურ მოღვაწეთა ბიოგრაფიებს, აღმოჩნდება, რომ გადამწყვეტი როლი დამოუკიდებლობის გამოცხადებაში შეიტანეს მიხაკო წერეთელმა და გიორგი მაჩაბელმა. მათ აიძულეს სწორედ ნოე ჟორდანია, რომელიც ფეხს ითრევდა ყველანაირად, რომ გამოეცხოდებინეს დამოუკიდებლობა, რომ გამოცხადებული იყო სახელმწიფოებრიობის აღდგენა. უშუალოდ მიხაკო წერეთლის დამსახურებაა. ეს პირადად იგი ელაპარაკა ნოე ჟორდანიას, მაგრამ და სწორედ ელაპარაკა საერთო ინტერესებიდან გამომდინარე, იმიტომ რომ იმ წუთას ნოე ჟორდანიას უფრო დიდი ზეგავლენა ჰქონდა ხალხზე. და ამიტომ მიხაკო და სხვებმა ეროვნულმა მოღვაწეებმა ჩათვალეს, რომ კი არ უნდა წვლილიყვნენ იმას, რომ დაპირისპირებდნენ ჟორდანიას როგორღაც და გაიზევებინათ აქედან, ან მორეოდნენ ამის მორეოდა, არამედ დაეთმოთ მისთვის ოღონდ როგორღაც განემსჭვალათ ეროვნული ინტერესებით და რაღაცები მოახერხეს. იმიტომ ის სახელმწიფო, რომელსაც ქმნის ნოე ჟორდანია, ბევრწილად არის სოციალისტური, ბევრწილად არის მარქსისტული, მისი აზროვნების კვალობაზე, მაგრამ იქ არის ეროვნული ინტერესებიც. ჩანს არაერთი ეროვნული საქმე გაკეთდა 1918-21 წლებში და ეს სწორედ მიხაკო წერეთლის და სხვა მოღვაწეთა დამსახურებაა, რომელთაც აიძულეს ნოე ჟორდანია, რომ ცოტა სხვაგვარად ეფიქრა და ეფიქრა იმაზეც, რომ გამოცლოდა რუსეთს და აეღო დასავლური კურსი. და აი ამან გადაწყვიტა შემდგომში ბედის წერა ჩვენი ქვეყნისა. წლის 28-29 დეკემბრისათვის პრეზიდენტ გამსახურდიას მომხრეებმა მართლაც ფართომასშტაბიანი გამანადგურებელი კონტრშეტევა განახორციელეს. დამფრთხალმა ოპოზიციამ დახმარებისათვის ამიერკავკასიის სამხედრო ოლქს მიმართა. საომარ მოქმედებებში აქტიურად ჩაერთო გენერალი სუფიან ბეპაევი, თუმცა ხელისუფლებაც რუსული იარაღით უსწორდებოდა ეგრეთ წოდებულ მტერს. ვისაც მისცემდა რუსეთი თუნდაც 10 ტანკს, ის იქნებოდა გამარჯვებული. ერთი წუთი წარმოვიდგინოთ, რომ ელცინის ხელისუფლება დამდგარიყო ზვიად გამსახურდიას გვერდით, რას გააკეთებდა ოპოზიცია? ხოლო არაფერს ვერ იზამდა. და მიეცა თუნდაც, აი კიდევ ამბობ 10 ტანკი და შეარაღება, იმიტომ რომ ზვიადს ხავდა უამრავი მხარდამჭერი, მაგრამ შიშველი ხელებით ვერაფერს ვერ გახდები. იარაღს რუსეთი აძლევდა თავის მომხრეებს. ნუ ნაწილობრივ ამათაც აძლევდა, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ აქ უნდა შექმნილიყო იმგვარი ბალანსირება, რომ თითქოს ეს არის შიდა კონფლიქტი, მაგრამ
ისეთი შეარაღება უნდა ქონოდათ, სადაც ზვიადის მომხრეებს ნაკლები ექნებოდათ, მაგრამ ექნებოდათ. ამათ მეტი ექნებოდათ, მაგრამ არაიმდენად მეტი, რომ თვალში საცემი ყოფილიყო საზოგადოებისთვის. და ამგვარ ბალანსირების პრინციპზე იყო. ისე როგორც აფხაზეთში ჩვენი ბრძოლა. იქაც რა თქმა უნდა აფხაზების ზურს უკან იდგნენ რუსები, მაგრამ ისეთნაირად იდგნენ, რომ თითქოს აი ვერც უგებდით და კიდეს უგებდით აფხაზებს, აი ესეთი მდგომარეობა იყო. გამსახურდიას დამხობაში მიიღო აქტიური მონაწილეობა რუსეთის ჯარმა, კერძოდ მონაწილეობდა ბეპაევის მეთაურობით ამიერკავკასიის სამხედრო ოლქის ჯარები, ძერჟინსკის 345 სადესანტო მოერიშე პოლკი და როსტოვის სპეცნაზი. ეს არის არა ჩემი მოსაზრება, არამედ ეს არის ოფიციალურად აღიარებული თვითონ რუსი გენერლების მიერ, მათი მასალები დაიბეჭდა პრესით და ამის დოკუმენტები არსებობს. ანუ რუსები თავად აღიარებენ, რომ მათი შენიერთები მონაწილეობდა გამსახურდიას დამხობაში და საყოველთაოდ ცნობილია ასევე ის, რომ ბალტინის ტანკებმა დაამარცხეს საბოლოოდ გამსახურდია სამეგრელოს ტერიტორიაზე და ეს ბალტინის ტანკები გადმოსხდნენ ფოთში და რუსეთის ჯარმა დაამარცხა ზვიად გამსახურდიას ხელისუფლება 93 წელს და საბოლოოდ გაანადგურა. ანუ რუსეთის ჯარებმა საქართველოში დაამყარეს პრორუსული ხელისუფლება, მოიყვანეს, დაამყარეს პრორუსული წესრიგი. Свободная газета 1998 წლის ნომერი პირველი გაზეთი. ეს არის გადმობეჭდილი კომსომოლსკაია პრავდადან. ესე იგი 1991 წლის დეკემბერ-იანვარში ამიერკავკასიის სამხედრო ოლქის სპეცნაზი მონაწილეობდა საქართველოს პრეზიდენტ ზვიად გამსახურდიას დამხობაში. 1992 წლის აგვისტო-ნოემბერში დაფიქსირებულია სპეცნაზელთა მონაწილეობა საქართველო-აფხაზეთის კონფლიქტში. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. სწორედ ამ პერიოდში გამოჩნდნენ რუსთაველზე T-72 ტიპის ტანკები და განსაკუთრებული მოკლელულიანი ქვემეხები, თავისივე სლავური წარმოშობის სამხედროებით. გვარდიის ამბოხებული სარდალი კი რუსეთის ტელევიზიით ისტორიულ განცხადებას აკეთებდა, მაგრამ ის მარტო არ იყო. ის ახმოვანებდა ქართული პოლიტიკური ელიტისა და ინტელიგენციის, კინორეჟისორებისა და მათი არტისტების, ასევე საქართველოს მომავალი პრეზიდენტის პოლიტიკურ ნებას. საქართველოში მიმდინარე დემოკრატიული რევოლუციის გადასარჩენად საქართველოს დემოკრატიული ძალები უფლებას იტოვებენ აუცილებლობის შემთხვევაში მიმართონ ბორის ელცის. დაკვლავ ამონარედი ისტორიკოს დიმიტრი შველიძის ნაშრომიდან. ამ მოვლენებთან დაკავშირებით თავად ბეპაევი ერთ-ერთ ინტერვიუში არც მალავდა, არც თავის პირად, არც რუსული ჯარის ქვედანაყოფის საპატიო წვლილს ეროვნული ხელისუფლების დამხობასა და ამბოხებულთათვის დახმარების აღმოჩენის საქმეში. გამსახურდიას მომხრეებმა რუსთაველის პროსპექტიდან მთლიანად განდევნეს ოპოზიცია. კიტოვანი თამაშიდან გასვლას და კორდონს მიღმა გაქცევას აპირებდა. ვითარება კრიტიკული იყო და რუსეთის ჯარის პატარა ქვედანაყოფის დახმარება რომ არა, პრეზიდენტის მოწინააღმდეგეები სასტიკად დამარცხდებოდნენ. რუსეთმა ისე ბრძანა, გადაცა ტექნიკა, ცოცხალი ძალაც სხვათა შორის და აუკრძალა დატოვება ბრძოლის ველის, მაგრამ აქ თავი რა არის დატოვების მიზეზზე და ვისაუბრო. რუსეთი ცდილობდა იმას, რაც შემდეგ ტერმინად დარჩა საქართველოში, ანუ საქართველოში გამოიწვია სამოქალაქო ომი. რა თქმა უნდა, იმ მოვლენებს ჰქონდა გარკვეული ნიშნები სამოქალაქო ომის, თუმცა ეს არ იყო სამოქალაქო. მაგრამ რა ხდებოდა? როგორც გითხარით, არეალი ნელ-ნელა ფართოვდება. აი ამ 50-100 მეტრიანი მონაკვეთიდან, სადაც ომია, ნელ-ნელა ეს იზრდება, უკვე ხდება დაპირისპირება გარკვეულ უბნებში, ქალაქში. ამას გარდა უკვე რაიონებში ინაცვლებს პროცესი. უკვე რაიონებიდან ქალაქისკენ მოდიან ადამიანები, შეიარაღებული ადამიანები. ნუ შეიძლება ვთქვათ ძირითადად ხელისუფლების მხარდასაჭერად, მაგრამ ოპოზიციის თუ რაც ქვია მათ მხარდასაჭერად. მოგეხსენებათ, რომ საქართველო ნაკლებად იყო კლასიკურად პარტიების ქვეყანა, მით უმეტეს საბჭოთა კავშირის დროს. აქ უფრო იმართება გვარით, სოფლით, ხარით, რომელი კუთხიდან არის, რომელი უბნიდან იყო. როდესაც იარაღი შემოდის საზოგადოებრივ ცხოვრებაში, ეროვნულ განმათავისუფლებელ მოძრაობაში, პოლიტიკურ ცხოვრებაში, ხომ, როდესაც იარაღი შემოდის, სამხედრო დაჯგუფებები შემოდის,
ძალიან დიდი ალბათობა იმისა, რომ შემდეგ პოლიტიკოსები გვერდზე გაწეული იქნას და ჩვენ ზუსტად ეს სურათი მივიღეთ გამსახურდიას და შემდგომ პერიოდში. კრიტიკული მასა იმდენად დიდი იყო, რომ პოლიტიკოსები ვეღარ გამკლავდნენ და ეს იყო შეცდომა ჩემი აზრით კი. ამ პერიოდში მოვლენებს აქტიურად აკონტროლებს და აკვირდება ედუარდ შევარდნაძე. ტიტული ააგდეს. გამიგეთ, თემის აგდებას ფაქტიურად არაფერი არ უნდა ააგდეს. გამიგეთ. დააწუნეს ის არის უდიდესი სამდალი, ის არის მხედართ მთავარი, ის არის ეს ააგდეს. პირადად შევარდნაძე მოაგდო. პირადად შევარდნაძე რეკავდა წამდა უწუმ. პირადად ომნივი როდესაც მიდიოდა თბილისში შევარდნაძე წამდა უწუმ რეკავდა. ჯაბა გამოიყვანეთ. გამიგეთ. ეს მithles უკვე შიგნიდან მithles. მე არ ვიცი რას უეკავდა შევარდნაძე, მაგრამ ის ვიცი რომ თითქმის სულ ჩავიდა და შევარდნაძესთან იყო მისულები მოსკოვში. მე ერთი სამჯეროდ ხომ მithles ჩადი მოსკოვში და ელაპარაკებო და მე არ წავსულებ მასთან. ვარ წავსულა მე თვითონ ჩამოვიდა შემდეგ ხელისუფლებაში მოვიდა ამით ვალწუნა და წამოვედი სამსახურიდან. ასაკეთებდა ჩიჩევანაძე და ერთ კაცი უნებოდა რომ შენ უნდა განაგო საქართველოს ბედი, შენ შეგიძლია საქართველოს ბედის განგება. ანუ მარტო იმაზე კი არ მუშაობდა რაზე ამბიციებზე რომ შთააგონებდა რომ ზოგადად გამსახურდია ვინ არის პოლიტიკოსი, დღევანდელ სიტუაციას არ შეეფერება, შენ უფრო ჭკვიანი ხარ და შენ უნდა განაგო. მეორეს მიიღო და იგივეს ელაპარაკებოდა. იმიტომ რომ ერთი ესეთი პიროვნების მეუღლისგან მოვისმინე ეს საუბარი და მეორე სხვა პიროვნებისგან მოვისმინე იგივე საუბარი რა. იმდროინდელი ხელისუფლების წარმომადგენლები იყვნენ თუ ოპოზიციაში გადასული ხელისუფლების წარმომადგენლები თუ გარო ოპოზიცია, ეს მეთოდი იცით შევარდნაძე ერთადერთი რაშიც ძლიერია, ეს არის როგორ გითხრათ ისტორიულად ამას ქვია სასახლის ინტრიგები. და ყველას ერთი და იგივე ეუბნებოდა, ის კი არ უნდა იყოს პრეზიდენტი ის არანორმალური და შენის თანაჭკვიანი კაცი უნდა იყოს. ისე რომ გადატრიალების შემდეგ სულ ცოტა ერთ-ათეულ კაცს მაინც ჰქონდა პრეზიდენტად გახდომის იმედი. ერთ რამეს ნამდვილად ვიტყვი, რომ შევარდნაძეს როგორც მაშინ ესე იგი ფიზიკურად და ესეთ უნარიან ადამიანს, რა თქმა უნდა, ჰქონდა პრეტენზია და თავისი ამბიცია, რომ იგივე თავისი პოლიტიკური რაღაც შესაძლებლობები გამოიყენებია, თუ ამას ვერ გამოიყენებდა საბჭოთა კავშირის პირობებში ან შემდეგ რუსეთის, მას ჰქონდა ასპარეზი საქართველოს და კიდევაც ეს სულ ადამიანურად ეს ჩვენთვის აბსოლუტურად გასაგები არის და სხვა შორის ჩვენ ერთი რამ ობიექტური უნდა ვიყოთ სამხედრო საბჭოს შემდეგ შევარდნაძის ჩამოსვლამ გარკვეულწილად საქართველოს იზოლაციიდან გაუხსნა კარი, იმიტომ რომ მას ჰქონდა თავისი ავტორიტეტი. ედუარდ შევარდნაძე ბევრს აგულიანებდა, თუმცა ქვეყნის მომავალ მმართველად მხოლოდ საკუთარ თავს მოიაზრებდა და ხელისუფლების არავისთვის გაყოფას არ აპირებდა. რუსთაველის პროსპექტზე რუსული ტექნიკისა და სამხედრო ძალების გამოჩენისთანავე მერაბ კოსტავას სახელობის საზოგადოებამ, რომელიც თავისუფლების მოედანსა და ლესელიცე დადიანი პუშკინის ქუჩებს აკონტროლებდა, საომარი მოქმედებები შეწყვიტა. უპირატესობა აშკარად ამბოხებულთა მხარეს გადავიდა. პრეზიდენტის მხარდამჭერი ძალებისათვის ბრძოლის გაგრძელებას აზრი აღარ ჰქონდა. ამდენად გვარდიელთა იმ ჯგუფმა, რომელსაც თავდაცვის მინისტრის მოადგილე ბესიკ ქუთათელაძე ხელმძღვანელობდა, ტელეანძა მეამბოხეთა მხარეს უბრძოლველად გადასცა. რითაც ზვიად გამსახურდია საინფორმაციო ვაკუუმში მოექცა. ანძის დაკარგვა პრეზიდენტისათვის დიდი დარტყმა აღმოჩნდა. მინდა ჩემი ღრმა წუხარება და სამძიმარი გამოუცხადო იმ ოჯახებს, რომელთა შვილებიც, ოჯახის წევრებიც ამ ყოველად უაზრო და არაკაცო ძმათა სისხლისმღვრელ ომში დაიღუპა. ვითარების განმუხტვის მიზნით საქართველოს პრეზიდენტს წერილობით მიმართა თავდაცვის მინისტრის პირველმა მოადგილემ და ავღანეთის ომის ვეტერანთა კავშირის თავმჯდომარემ ნოდარ გიორგაძემ, რომელიც ზვიად გამსახურდიას ძმათა მკვლელი ომის შეჩერების მისეულ ვარიანტს თავაზობდა. პირველი, ორივე მხარის შეერაღებულმა ძალებმა 24 საათში უნდა დატოვონ დედაქალაქი. მეორე, 48 საათის განმავლობაში უნდა ჩატარდეს უზენაესი საბჭოს სესია, რომელზეც დაინიშნება უმოველი უზენაესი საბჭოს არჩევნების თარიღი.
მესამე, დაინიშნოს რეფერენდუმი პრეზიდენტის ინსტიტუტის მიზანშეწონილობის საკითხზე. მეოთხე, ხელისუფლება გადავიდეს პარლამენტის ხელში. მეხუთე, 7 დღის განმავლობაში დაინიშნოს კომენდანტის საათი. მოლაპარაკება ვერ შედგა, ნოდარ გიორგაძე თანამდებობიდან გადადგა. შორს წასული პროცესების უკან დაბრუნება აღარავის შეეძლო, აღარც მიტინგებს, აღარც მოწოდებებს. გარდა ამისა, მოვლენებს თან ახლდა აუხსნელი შიდა დინებები და ინტრიგები. პრეზიდენტის საკუთარი გუნდის წევრებს დღე-დღე კარგავდა, თუმცა არ კარგავდა იმედს. ბუნკერში ახალ წელს აღნიშნავდა. ამავე პერიოდში შეიარაღებულმა ოპოზიციამ ქვეყნის გენერალური პროკურორის დახმარებით ციხიდან გაათავისუფლა ჯაბაიოსელიანი. გია ჭანტურია და იმ პერიოდში სინდისის პატიმრად წოდებული გოგა ხაინდრავა. მათთან ერთად საპატიმროს გარეთ აღმოჩნდა 140 მხედრიანელი, რომელთაც ციხის კართან გადაეცათ სამხედრო ფორმა და იარაღი ხელისუფლების წინააღმდეგ საბრძოლველად. მოგვიანებით კი უკვე სამხედრო საბჭოს გადაწყვეტილებით საპატიმროებიდან გარეთ აღმოჩნდა 4000-მდე კრიმინალი, რომელთაც ასევე იარაღი დაურიგეს და ხელისუფლების დამხობის შემდეგ ამნისტიას დაჰპირდნენ. თითქმის წელიწადი გადის გადატრიალებოდა და სესიის ერთ-ერთ წვდომაზე იოსელიანი აყენებს ასეთ წინადადებას. ის ხალხი, რომელიც რუსთაველზე იბრძოდა გამსახურდიას წინააღმდეგ, უნდა გამოუშვათ თუ არა ციხიდან. ეხლა ცოტა უცნაური წინადადებაა, ხო, თუ იბრძოდა გამოშვებული ყოფილა. ციხეში იჯდა არ გამოდის, მაგრამ აქ რაში იყო საქმე? მათი ბოლოდ გაუღოს კარები და გამოუშვეს. და იარაღიც მიცეს, მაგრამ ეს ქაღალდზე არ იყო არსად გაფორმებული. და მათი დაჭერა შეიძლება და ნებისმიერ დღეს, ხო, როდესაც დაჭირდებოდა, თქვათ, მოსულ ხელისუფლებას. ამიტომ იოსელიანმა ითხოვა ფაქტიურად ის, რომ გაფორმებული იყო ეს მათი განთავისუფლება. უკვე 2 იანვრისათვის შექმნილი სამხედრო საბჭო თენგიზ სიგუას, თენგიზ კიტოვანისა და ჯაბა იოსელიანის შემადგენლობით მოსახლეობას დიქტატორული რეჟიმის დამხობას აუწყებდა. 2 იანვარსვე გამოქვეყნდა მიმართვა საქართველოს მოსახლეობისადმი, სადაც ნათქვამი იყო, რომ ძალაუფლება სამხედრო საბჭოს ხელში გადავიდა. სამხედრო საბჭომ თანამდებობიდან გადააყენა პრემიერ-მინისტრი ბესარიონ გუგუშვილი. მისი მოვალეობის შესრულებას კი თენგიზ სიგუა შეუდგა. მიმართვას ხელს ჯაბა იოსელიანი და თენგიზ კიტოვანი აწერდნენ. სამხედრო საბჭომ ასევე დროებით შეაჩერა ქვეყნის უმთავრესი კანონის, კონსტიტუციის მოქმედება და დაითხოვა პარლამენტი. საქართველოს მთელ ტერიტორიაზე გაუქმდა პრეფექტურები, შეჩერდა ყველა საკრებულო საქმიანობა. ძალაუფლება ადგილებზე სამხედრო საბჭოს საგანგებო რწმუნებულთა ხელში გადავიდა. გამარჯვებული დემოკრატების მიმართვაში ასევე ნათქვამი იყო, რომ ის მოქალაქენი, რომელნიც არ დაემორჩილებოდნენ სამხედრო საბჭოს გადაწყვეტილებებს, პასუხს აგებდნენ იგივე სამხედრო საბჭოს მიერ გამოცხადებული საგანგებო მდგომარეობის პირობებში არსებული კანონების მიხედვით. ტელევიზია თავისუფალია, ცენზურა გაუქმებული, გამოცხადდა კომენდანტის საათი. კომენდანტად რამდენიმე თვის წინ ხელისუფლების მიერ შემორიგებული თეთრი არწივის ხელმძღვანელი გია ყარყარაშვილი. მოადგილედ კი მხედრიონელი გიგა არველაძე დაინიშნა. ადგილზე დაიხურდება პროვოკატორი და გასამართლება საერთო იმას. და ის უკვე მორჩენილია. დემოკრატია არის, იცით რა, დემოკრატიას სიმაგრე ჭირდება. თუ დემოკრატია არ არის მაგარი, ის არის ანარქია. ვინმეს გონია, რომ დემოკრატია არის ლობიოობა, ლობიოობა არ არის დემოკრატია. და ჩვენ ვანახებთ რა არის დემოკრატია. აიკრძალა მიტინგები. ჯერ კიდევ ბუნკერში მყოფ კანონიერ ხელისუფლებას სამხედრო საბჭო ხელშეუხებლობისა და ქვეყანაში დარჩენის გარანტიას აძლევდა. თუმცა მთლიანად შლიდა ზვიად გამსახურდიას მიერ შექმნილ სამართლებრივ სივრცეს და ამასთანავე ქვეყნის ტერიტორიულ მთლიანობას. 2 იანვარს გადატრიალების მეორე დღესვე ესე იგი სამხედრო ხუნტამ გამოაცხადა კონსტიტუციის გაუქმება. ეს ის კონსტიტუცია, რომელსაც ცნობდა აფხაზეთის ლეგიტიმური ხელისუფლება, მაშინდელი ლეგიტიმური არძიმბა ცნობდა ამ ხელმას, რა ქვია, კონსტიტუციას. ანუ გაუქმდა ის სამართლებრივი სივრცე, რომელზედაც იყო დაფუძნებული ქართულ-აფხაზური ურთიერთობა. ეს იქნა მიღწეული 9 ივლისს 1991 წლის 9 ივლისს, როდესაც ასათიანი ჩავიდა სოხუმში და ხელი მოაწერა აი ამას შეთანხმებას არჩევნების ჩატარების შესახებ. ეს ამის საფუძველზე, ესე იგი საქართველოს კონსტიტუციის საფუძველზე ჩატარდა არჩევნები იქა აფხაზეთში. ანუ ჩვენ გვეჭირა დიდი კოზერი.
ზვიადგამსახურდიას ეგრეთ წოდებული დიქტატორული ხელისუფლება საქართველოს ეგრეთ წოდებულმა დემოკრატიულმა ძალებმა 6 იანვარს სისხლიანი შეიარაღებული გადატრიალების შედეგად დაამხეს. ოფიციალური მონაცემებით სამხედრო გადატრიალებას 113 ადამიანის სიცოცხლე მსხვერპლა. დაიჭრა 400-მდე მეომარი. 1992 წლის 6 იანვარს გამთენიისაც ზვიადგამსახურდიამ საკუთარ თანაგუნდელებს ერთი სიტყვა უთხრა: გავდივართ. სად გავდივართ მეთქი ეს იყო სასოი ჩემი ახლოს მეგობრები სასოი კოკულიაძე და მუძარცეკ ლაური და მითხრეს რომ გავდივართო. ნუ გავედით მე შენობიდან გავედით ჩემთვის მე ესე გავიგე ანუ ესე იგი ჩემთვის ესე გაცხადდა ეს ამბავი ანუ მე არც ვიცოდი იქ ნახვარ საწმანძილზე რა მოხდა. ნუ როგორ ჩანს უკვე აზრი არ ქონდა და იქნებოდა დამატებითი მსხვერპლი. ჩემი მანქანა უკან იდგა. ეს იყო პრესსამსახურის მანქანა, რატომღაც მისი მანქანის უკან აღმოჩნდა. იქ მისი რეფერენტები და პრეს-ცენტრის ჩემი ერთი თანამშრომელი ქალი ჩავსვი. მე სხვათაშორის ახლა მაშინ მაგისი მოკითხვის თავი წესით არც უნდა ქონოდა, მაგრამ რატომღაც მკითხა, გულისხმიერი ადამიანი მკითხა, შენ რა შვებიო, სად ჯდებიო, მითხრა. ხო და მე არა მე ჩემ მეგობრებთან ერთად მეთქი ავტობუსში მეთქი. პრეზიდენტ გამსახურდიას მანქანა გვარდიელებმა უვნებლად გამოატარეს, ხოლო უზენაესი საბჭოს ბუნკერიდან მისი თანმხლები პირების ავტობუსებს მეტეხის ხიდთან ცეცხლი გაუხსნეს. მე ვიყავი სწორედ იმ ავტობუსში, რომელიც მეტეხის ხიდთან დაცხრილეს, 30-ზე მეტი ადამიანი მოკვდა იმ დროს იმ ავტობუსში გათენებისას, ჯერ ბნელოდა კიდე. მე გადავრჩი, უბრალოდ შემთხვევის ამბავია, იმიტომ რომ ჩემს უკან იჭდა მოგეხსენებათ რამხელა ტანი აქვს გურამ აბსანძეს და გურამს მოხდა 11 ტყვია. 7 დღესაც ხეულში აქვს. იმ 11-დან. შემდეგ დაგვაპატიმრეს, დაგვაკავეს, გურამი ამ ტყვიებით საავადმყოფოში წაიყვანეს. მე ჯერ მიყვანეს იმ შტაბში, თავის შტაბში, შემდეგ გადამიყვანეს ქალაქის სამმართველო 8 დღეს პოლიციის იქ ვიყავი ცოტა ხნით წინასწარი პატიმრობის საკანში, შემდეგ კიტოვანი მოვიდა და პიროვნულად ჩვენ საკმაოდ ახლო ურთიერთობა ჰქონდა. ადრე ვამბობ, როდესაც მოვედით ხელისუფლებაში, რაღაც ერთად მოვდიოდით. ამიყვანა თბილისის ზღვაზე მე და ბორის კალანდია, საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილე აგვიყვანა თბილისის ზღვაზე, ასე რომ იქ გავხდით ტყვეები პატიმრებიდან, თუმცა შემდეგ გამანთავისუფლეს, მე ცუდად არ მექცეოდნენ სხვათა შორის. ირაკლი ჩხეიძე იყო ეს სამი მდგევართ, მე გუბაზე და ირაკლი. და მე იქიდან იმისგან ვიცი რაღაცეები, გამიგეთ ეს ავტობუსის ჩაცხრილის ამბავი, როდესაც ფაქტიურად გაჩერებული არის ავტობუსი, წარმოიდგინე და ირაკლი ჩხეიძე ცხოვრებული ადის ავტობუსში და ხედავს ხალხი ზის და ავედიო რაღაც ჟელესავით რაღაც იყო და რაღაცას დავდივარო და რა შვებით, რას უდგეხართო და მოვკიდე და გადმოვარდაო რა. ესე თუ ჩაცხრილი მთელი ავტობუსი. იცით როგორი ადამიანები იყვნენ ახლა ეს ადამიანები მე მგონი ადეკვატურები მთლად ვერ იყვნენ იმ მომენტში იცით ვინც მონაწილეობდა ამ ბრძოლებში ხა დაიგეგმა სად დაიგეგმა და ასე ვთქვათ ვინ ხელმძღვანელობდა და ბევრი რამ ვიცით ხო რასაკვირველია ახლა ყოველ შემთხვევაში თუ არ შეგვიძლია პირდაპირ თითი მივიდეთ და დავადოთ მთელმა საქართველოს იცის რა მოხდა და როგორ მოხდა მაგრამ მე გულისხმობ ცალკეულ ადამიანებს იმ ახალგაზრდებზე ასე ვთქვათ რომლებიც გააბრუეს მაშინას ვთქვათ უამრავი ცრუ ინფორმაციით და სხვა გასაბრუებელი 1000 საშუალებით ხო რითად შეიძლება სულ არ იყო იქ სროლის აუცილებლობა მაგრამ რატომღაც ისროდნენ და რა გითხრათ აბა მე მქონდა შემთხვევა მრავალი წლის შემდეგ სუფრაზე ვკითხე ახალგაზრდა კაცს რომ რატომ მოსროდი იქნება ეხლა მაინც ამიხსნა თქო რა სუფრად და მან მითხრა რა ვიტო აბა უბნელები წამოვიდნენ და რატომ ამბობ, როდესაც დღესაც ინტელიგენცია სურს, რომ აი ამ იარაღიან ხალხზე გადაიტანოს მთავარი დარტყმა, მე ამ ყმაწვილს სულაც არ ვამტყუნებ. სწორედ ის ინტელიგენცია იყო დამნაშავე, რომელმაც აი ასეთ ბავშვებს იარაღი დააჭერინა ხელში. ეს
რუსეთი არაფერი გაუკეთებიათ გარდა იმისა, რომ მე ეჭვი მქონდა, რომ შეკრულია ჯაბა და ამას ის საქმეზე უბიძგესო თვითონ არიციან, მე მეგბიჭერი მეწოდებოდა და მეც დღესაც მეწოდება, რომ ეს დღეში გაეჭედენ, რომ რამდენი დაიხოცა და რამდენი დაიჭირეს არაფრის გულისათვის. ხო შეიძლება ეს ყველაფერი ჩემი იცის ცხოვრებად და მაგათი ცხოვრებად ცოტა რეალურად და უფრო უკეთესი საქმისათვის ყოფილიყო რა. ხო. ესე უაზროდ არ დაკარგულიყო, ხო? ერთმანეთის კიშკობა და ეს ამისათვის შეიძლება ეს ყოფილიყო. საკიშკოც არაფერი არ იყო. რომ დაჟდერიყავი და გველაპარაკა ყველას ერთ რამეზე გვიზგედა, ხო გული რა, ერთი რამისთვის გვინდოდა, ხო ეს? რა? მაგრამ ნუ ეს ჩემი უთვინობით, მაგის უთვინობით, ჩვენი უთვინობით ესე მოხდა რა. სინანული ნელა მოდის რა. მაგრამ რას ვიძახი რომ ჭეშმარიტი სინანული უნდა იყოს. ის კი არა რომ ხო, კი არა, კაი, ვინანი მაფატია. უბრალოდ რომ მოიხადო ვალი. იმიტომ რომ შენ მაგითი ვერავის ვერ მოაწყვილებ კი არა, ბევრს მოაწყვილებ, მაგრამ ღმერთს ვერ მოაწყვილებ. შენთანაც ვერ მოაწყვილებ. გაიგე? მაგრამ სიმართლე ხო ერთია რა, ბოლო-ბოლო რა. პრეზიდენტი გამსახურდია ოჯახთან ერთად ჯერ აზერბაიჯანში, შემდეგ სომხეთში, ბოლოს კი გროზნოში გაემგზავრა. თუმცა კავკასიურ პოლიტიკურ ორბიტაზე ის კვლავ აქტიურ ფიგურად დარჩა. მიუხედავად იმისა, რომ მას მოვლენათა შემოbrunება აღარ შეეძლო. იმ ტერორმა და ძალადობამ, რომელსაც ჩადიან იმპერიის ელიტები და მათ მიერ შექმნილი მარიონეტული დიქტატორი პრეზიდენტისაგან გათავისუფლებული ქვეყანა მალე ახალ გამოწვევებს შეეჯახა, რომელიც თავისი მასშტაბით გაცილებით გამანადგურებელი და ტრაგიკული აღმოჩნდა ქვეყნისათვის. 1992 წლის 14 იანვარს იგივე სამხედრო საბჭოს გადაწყვეტილებით რუსეთის ჯარს მოეხსნა საოკუპაციო ჯარის სტატუსი, რომელიც ზვიად გამსახურდიამ მას 1991 წლის სექტემბერში მიანიჭა და მთელი სამხედრო ქონება საქართველოს საკუთრებად გამოაცხადა. 1994 წლის აპრილში კი ყოფილი საოკუპაციო ჯარი დაგომისის ხელშეკრულებით შვიდობის ყოფილად იქცა. დაგომისის ხელშეკრულებით, რომელიც უკანონო ხელისუფლების მიერ არის შექმნილი და ხელმოწერილი. ანუ 2008 წელს ჩვენ გვედაებიან, რომ სამშვიდობოები დახოცესო, საიდან მოხდა ის სამშვიდობოები? აი აქედან მოხდა. ზვიად გამსახურდიას უკანასკნელი პოლიტიკური გაბრძოლების პარალელურად იწყება ქვეყნის წინააღმდეგ ახალი სისხლიანი დივერსიის მოსამზადებელი პერიოდი, ეგრეთ წოდებული სამოქალაქო ომისათვის დამახასიათებელი ამაზრზე მინიშნებით, რომელიც ომის არანაირ კანონს არ ცნობს. მე როგორც საქართველოს რესპუბლიკის უმაღლესი მთავარსარდალი რომელსაც მიცემავს მიცემული საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის დაცვისა, მოგიწოდებთ მტკიცედ დავდგეთ და დავიცვათ ჩვენი ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობა, დავიცვათ ჩვენი ქართული მოსახლეობა.